Շոտական կարատե դոշի Թբիլիսիում մսոփլիո չեմպիոնատ սումասպինձլա մասշի 35 քողնից 1500-ամդե սպորտսմենի չարթում։ Մսոփլիո չեմպիոնատը փոթիդան 6 կարատիստի ասպարեզովդա։ Հենրի Վեկուա, Գուրամ Ջիջելովա, Թեոնե Սուլամանիձե, Նիկա Տուղուշի, Դավիթ Սոմայա դա Ամիրեն Կոպաձե։ Մատգան Հենրի Վեկուամ პირველი საპრიზო ადგილი დაიკავა։ Գուրամ Ջիջելովա, Թեոնե Սուլամանիձե და Նիկա Տուղուշի კი მეორე საპრიზო ადგილზე გავიდნენ։ Մწვნელი შედეგებით კმაყოფილია. Առաջնულებად გამოვიდნენ მოსწავლეები, ამისთვის ჩვენ საკვარისი დრო დავხარჯეთ და ბავშვებმა არაჩვეულებრივად შეკრებები გავიარეთ. რაც შეეხება გუნდურ პირველობაში, ესე იგი 16-17 მეჩი სამკაციან ჯგუფში, ერთ-ერთი ჩვენა ფოთელმა გასახელა და მოიპოვეს პირველი მესამე ადგილი გუნდურ პირველობაში. აგრეთვე ჰენრი ვეკუა პლუს 8 მეჩი გუნდურ შემოგვანულობაში მოიპოვეს პირველი ადგილი. სოფლიო ჩემპიონატზე მესამე ჯერ მივიღე მონაწილეობა, სამივე ჯერ ვაჩვენე შედეგი. ამ სოფლიოზე გავდიოდი კატასა და კომიტეში. სამწუხაროდ კომიტეში დავმარცხდი, კატაში დავიკავე მეორე ადგილი. ჩემი შედეგი ძალიან კვაფილი ვარ, ასევე ამიყვანეს ნაკრებში ვარ ამჟამად. გავდიოდი ასევე გუნდურ ნაკრებში, თუმცა ჩვენ გუნდმა დაიკავა მესამე ადგილი და შედეგი ძალიან კვაფილი ვარ. პირველი სიმი დამივულოცა ჩემს მოსწავლეს ნიკა ტუღუშის მეორე ადგილი, რაც შემეხება მე 20 სპორტსმენიდან დავიკავე მეორე ადგილი კატაში, ფინალშიც მოვიგებდი, მაგრამ საჯების არაობიექტურების გამო ცოტა დავისაჯე, მაგრამ არაუშავს, მაინც ძალიან კვაფილი ვარ. სპორტსმენები ვარჯიშებს განაგრძობენ და სხვადასხვა ჩემპიონატისათვის აქტიურად ემზადებიან.